2017 წელს ხონში ლურჯი მოცვის ბაღები გაშენდა ხონის პლანტაციები. ასე ქვია კომპანიას, რომელსაც 20 ჰექტარი ათვისებული აქვს და სამომავლოდ გაფართოებასაც გეგმავენ. კომპანია პირველი მოსავალი 2022 წელს მიიღო და გარდა პლანტაციების ადგილზე სამაციურე მეურნეობაც მოაწყოს. მომავალ წელს მოსავლის სეზონს კიდევ უფრო მომზადებულები შეხვდებიან. ხონის პლანტაციები ტერაბანკის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს მიერ მხარდაჭერილი ერთ-ერთი ბიზნესია. კომპანიამ ტერაბანკისგან 2 წლის განმავლობაში процентов субсидировать, сесхзе 30%-იანი кэшбэкит исаркебла. Რამდენიმე წლის წინ ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა, თუ საქართველოს მოცვის კულტურის გაშენებას ფერმერები აქტიურად დაიწყებდნენ. მოცვის წარმოებელი კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ დაახლოებით 15 წლის წინ, მაშინ როცა ქვეყანაში პირველი ნერგები შემოიტანეს, უცხოელი აგრონომები საქართველოს ამ კულტურის განვითარებას ნიადაგისა და კლიმატური პირობების გამო სკეპტიკურად უყურებდნენ. თუმცა დრომდა ფერმერების მონდომებამ აჩვენა, რომ ლურჯი მოცვის წარმოებამ საქართველოს იმაზე მეტი შედეგი დადო, ვიდრე მოსალოდნელი იყო. დღეს უკვე განსაკუთრებით დასავლეთით მოცვის წარმოებამ კომპანიების რიცხვი უფრო და უფრო იზრდება. 2017 წელს ლურჯი მოცვის წარმოება დაიწყეს ქალაქ ხონში. კომპანია ხონის პლანტაციების დამფუძნებლებმა თავდაპირველად მიწა შეიძინეს. ნიადაგის მოსინჯვის შემდგომ მიხვდნენ, რომ ეს კულტურა ხონში ნამდვილად გამართლებდა. 2017 წლიდან დღემდე კომპანიამ 20 ჰექტარი უკვე აითვისა. Нацели მიწის ნაკვეთის თვითონ ჩვენი კომპანიის საკუთრებაა, ორი კომპანიის ნაკვეთის საკუთრებაა, დარჩენილი ნაკვეთი და მართვაში აქვს აღებული ჩვენს კომპანიას. Ну, мартваши гулисхмот, ро узрунвалиყოფთ მოვლას, მოსავლის აღებას, რეალიზაციას. Дарченილი გვაქვს ასათვისებელი დაახლოებით 8 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, რომელიც ჩვენი საკუთრებაა. Უახლოეს მომავალში ალბათ მომდენო წლიდან დავიწყებთ მის განაშენიანებას. Გვაქვს გეგმა, რომ კიდე შევიძინოთ მიმდებარედ დაახლოებით 10 ჰექტარი ნაკვეთი, სადაც ასევე უზრუნველყოფთ მოცვის გაშენებას. 2022 წელს ხონის პლანტაციების პირველი მოსავალი ჰქონდა. კომპანიის ბაღებს ჯერჯერობით მსხმოიარობის პიკი არ აქვთ, თუმცა პირველ სეზონზე 20 ტონამდე მოსავალი უკვე მიიღეს და 2023 წლისთვის 80 ტონამდე მოცელოდებიან. კომპანიამ ლურჯი მოცვი წელს ადგილობრივ ბაზარზე გაანაწილა, თუმცა საექსპორტო მოლაპარაკებები უკვე აქვთ. 2023 სეზონისთვის ველოდებით დაახლოებით 70-80 ტონას. Ეს გარკვეულწილად დამოკიდებულია ამინდებზეც და ზუსტი პროგნოზირება ცოტა გვიჭერს. 2022 სეზონის რეალიზაციები მთლიანად ადგილობრივ ბაზარზე მოხდა. Ადგილობრივ ბაზარზე ყიდულობდნენ კომპანიები, რომლებიც თვითონ ახდენდნენ მე პროდუქციის ექსპორტირებას. ძირითადში ეს იყო რუსეთის მიმართულება. ჩვენ პირდაპირი ექსპორტი 2022-ში არ გაგვიკეთებია. ვემზადებით 2023 წლის სეზონისთვის გალფის ქვეყნების მიმართულებით მუშაობთ აქტიურად. რამდენიმე მიმდინარე კონტრაქტი გვაქვს უკვე. Да, ვფიქრობთ, რომ მომდევნო სეზონი უფრო აქტიური იქნება ექსპორტის მიმართულებით. ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული და სტრატეგიული მიმართულება საექსპორტო ბაზრების ათვისება. Წარმატებული სეზონის შემდგომ პირველმა გამოცდილებამ აჩვენა, რომ მოცვის კრეფისა და შემდგომ მისი დაბინავების პროცესი განსაკუთრებულ ორგანიზებას საჭიროებს. სწორედ ამ მიზნით ხონის პლანტაციებმა სამაციურე მეურნეობაც მოაწყო და 2023 წელს კომპანია კიდევ უფრო მომზადებული შეხვდება. Карда амиса компанияში მასორტირებელ და შესაფუთ საწარმო ხასსაც ავითარებენ. დანადგარების საშუალებით კომპანია მაღალი ხარისხის პროდუქტს რეალიზაციოდ გამზადებს. აღსანიშნავია, რომ ეს ყველაფერი კომპანიამ ტერაბანკისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს დახმარებით შეძლო. ტერაბანკთან თანამშრომლობით და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოსთან თანამშრომლობით დაიწყეთ სამაციურო მეურნეობის მშენებლობა, რომელიც უკვე დასრულებულია და 2023 სეზონისთვის ხვდებით მომზადებული სამაციურო მეურნეობით. Რომელიც უნდა აღინიშნოს, რომ გათვლილი არ ამხოლოდ საკუთარი პროდუქციის გადამუშავებაზე, გათვლილია მიმდებარე ფერმერების მხარდაჭერაზეც, რომ მივიღოთ მათგან პროდუქცია და დავეხმაროთ ხარისხიან გადამუშავებაში. ხონის პლანტაციებმა რეგიონში 3 მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე განახორციელა და ადგილობრივებისთვის სამუშაო ადგილი შექმნა. 2023 წელს კომპანიას 160 დასაქმებული ეყოლება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ხონის პლანტაციებმა მზის ელექტროსადგურის მოაწყო და მალე ბუნებრივი ენერგიის მოხმარებაზეც გადავიდა. ეს ყველაფერი არ არის. კომპანია ახალ პროექტებზეც მუშაობს. ხონის პლანტაციების ტერიტორიაზე 4000 კვადრატულ მეტრზე სასათბურე მეურნეობა შენდება. აღნიშნული პროექტი ტერაბანკისა და სოფლის განვითარების სააგენტოს ჩართულობით ხორციელდება.